სამთხოვებაზე ოგადად საერთო პასუხისგებლობა და საერთო ძალისხმევის შედეგად მიიღწევა. ხანგრძლივი სამუშაო სტრესმა შეიძლება გამოიწვიოს გადაღლილობა და ეგრეთ წოდებული გადაწვა. ეს ხმელი წიწვების ზედა აქვს ძირითადად და მოსახლეობის დაუდევრობის გამო სულ აი ნახე სიგარეტის ნამწვები. აგეთ ნახე ფეხით გამოწევ ამას. აი ეს ღია თავსახურით არის, აი ნახეთ. შეიძლება ესე გადმოაგდებ ამ სიგარეტის, შეიძლება ჩემთან შემოიტანოს. ეს იმ კონსტრუქციას ვეღარ გაუძლებს, რისთვისაც იყო გათვალისწინებული. აი ნახეთ, აი საფეხმავლო ნაწილზეა გამოსული ეს ყველაფერი და აი ბოდო ადამიანო. საკანალიზაციო სისტემა ჩამოკიდებული თუჯის, შეიძლება ვიღაცამ სიგარეტის ნამწვი ისროლოს ისე, რომელიც მაისში არ გაჩნდეს ხანძარი და გაჩნდეს მაგალითად აგვისტოში, როცა გადამხმარია სულა. სავსეა. როგორც ნებისმიერ სახს ნარჩენ შეიძლება ნახო აქ. გამვლელი მანქანები და ნასროლი. აი ძალიან გადამხმარია, ფაქტობრივად ქიუა ეს. ვაიშახეთ თავისუფლა შეიძლება მოძრეს ის რაღაც ცემენტის ნაწილი დაეცეს შუშას და ეგეთი ამბავია.